Berlini. განწმენდისა და სინანულის ქალაქი, რომლის ცენტრში ბნელი და უცნაური საიდუმლოებებით მოსული კუნძულ მუზეუმია. ეგვიპტის დედოფალი თავისი მისტიკური სილამაზით. ვიკინგთა ბრძოლა და სიკვდილი. ჯადოქრის ქუდის მაგია და ბოროტების სახელით გამოყენებული წმინდა საკურთხეველი. საიდუმლოებები, რომელიც ბერლინის კუნძულ მუზეუმის ყველაზე თვალხილულ ადგილებშია. მუზეუმის საიდუმლოებანი. ყოველ დილით ბერლინში, გერმანიის ქალაქში, მრავალი ათასი ადამიანი კვეთს ქალაქის ცენტრიდან წარსულში მიმავალ ხიდს. მდინარე შპრეე გარს ერტყმის კუნძულს, რომელზეც ხუთი სახელგანთქმული მუზეუმია, მათ შორის ორი უძველესი საიდუმლოებების მცველი, ახალი და პერგამონის. ორივე მუზეუმი მეორე მსოფლიო ომის დროს პრაქტიკულად განადგურდა. პერგამონის მუზეუმი ზუსტად აღადგინეს. 2009 წელს აღდგენილი ახალი მუზეუმის მკვეთრმა დიზაინმა მისი უახლოესი წარსული ვერ დაფარა. არქიტექტორებმა კედლებზე ტყვიების კვალი დატოვეს, როგორც სასტიკი კონფლიქტის შედეგი. გალერეაში სხვა სახის იარაღებიცაა წარმოდგენილი. ჩვენი ვარაუდით, ეს უძველესი ხმალი მკვდარ ვიკინგს გაყინული ხელიდან გამოაცალეს. რადგან ვიკინგების კოდექსის მიხედვით ხმალი და მეომარი განუყოფელნი იყვნენ სიცოცხლისა და სიკვდილის შემდეგაც. ვიკინგები აღარ არსებობენ, მაგრამ ფილმებში ცოცხლობენ და ისეფლობენ იარაღს, როგორც კელ ლონგბოუ და მისი ვაჟი გარნოტი. ნამდვილი ვიკინგების მსგავსად ამ ადამიანებმაც იციან, როგორია ნამდვილი ხმალი. საშინლად ბასრია, მოქნილი, ბალანსირებული და კარგი რკინისგან დამზადებული, სხეულში იდეალურად შეაღწევს. ვიკინგები თვლიდნენ, რომ მათ ხმლებს ვერაფერი დააზიანებდა. მაგრამ არსებობს გამოცანა, რომელიც ისტორიკოსებს საგონებელ შეაგდებს. ისინი ხშირად პოულობენ დატეხილ ხმლებს. თუკი ისინი გამძლე იყო, რატომ არის დღეს ასე დაშლილი? ეს არის მუზეუმის საიდუმლო. გამოძიებას მუზეუმში ხმალზე ახლო დაკვირვებით დავიწყებთ. ერთ მხარეს ხვდებით წარწერას ულფ ბერტი. ისტორიკოსები ხშირად აწყდებიან ამ სიტყვას ვიკინგთა გატეხილ ხმლებზე. იმ დროს, როდესაც ვიკინგები ევროპის სანაპიროებს იპყრობდნენ, ხშირად აუყვებოდნენ მდინარე რაინს, რათა გერმანელი მჭედლებისგან უსბერტი ეყიდათ. ეს თანამედროვე სახელოსნო ძველი იარაღის დამზადების ტექნოლოგიას ფლობს. იმედი გვაქვს, აქ გავარკვევთ, რატომ ტყდებოდა ასე ხშირად უსბერტის ხმლები. ამის შესახებ მჭედელ იენს ნეტლიხს ვკითხეთ. მისმა პასუხმა გაგვაოცა. ულფ ბერტის ხმალი შუა საუკუნეების როლექსი, მერსედესი გახლავთ. დარტყმისას სხეულში მარტივად აღწევს. მისი გატეხვა პრაქტიკულად შეუძლებელი იყო. ეს თხოვეთ დაემტკიცებინა, რომ მულბერტის ტექნიკით დამზადებული ხმლები ნამდვილად ყარია. პირველ რიგში სხვადასხვა სახეობის რკინა დაგვჭირდება: სუსტი ან მსუბუქი და მძიმე მეტალი. ამ კომბინაციით ვიღებთ საკმარისად მყარ რკინას, რათა მკვეთრი დარტყმა განვახორციელოთ. ხმალი იმდენად მოქნილია, რომ შეტევის დროს არ ზიანდება. ეს ტექნოლოგია ჩაქუჩით ხანგრძლივ მუშაობას გულისხმობს. საჭიროა გაცხელებას, რომ ზუსტი მოლეკულური სტრუქტურა მივიღოთ. ხმლის დამზადების პროცესში ბევრი ეტაპია გასავლელი და თითოეულ მათგანზე შესაძლოა გარკვეული შეცდომა დავუშვათ.
იენსი დარწმუნებულია, რომ რკინის დამუშავების მისეული მეთოდი ულბერტის დამზადების ტექნოლოგიის იდენტურია. მზად არის. ვინაიდან რკინას შესაბამისი რაოდენობის ნახში ჟანგი აქვს, საბოლოო ჯამში ბასრდა მყარხმალს ვიღებთ. ეს ნამდვილი მეომრის სიამაყე და შეიძლება ითქვას, სულიც კი იყო. მაგრამ რა სიტყვით ულბერტის ხმალზე? როგორი მასალისგანაა დამზადებული? მუზეუმთან ახლოს ლაბორატორიაში არტეფაქტების ქიმიური შემოწმება ხდება. ულბერტის ხმალს აქ მოლეკულური ანალიზი და რენტგენი ჩაუტარეს მეტალის სტრუქტურის გამოსავლენად. ექსპერტი დოქტორი ჰერმან ბორნი ანალიზის შედეგებს გვიზიარებს. ის 0.6% ნახშირჟანგს შეიცავს, რაც ხმლისთვის არაჩვეულებრივი მასალის საწინდარია. მაგრამ თუკი ულბერტის ხმლები ასეთი კარგი იყო, რატომ ზიანდებოდა ბევრი მათგანი? აღმოჩნდა, რომ მე-11 საუკუნეში იარაღის ყველა ვაჭარი როდი გახდა პატიოსანი. ზოგიერთი ყიდდა ულბერტის ხმლებს, რომელიც სულაც არ იყო ორიგინალი. ულბერტი ხარისხიანი ბრენდი გახლდათ. და რა თქმა უნდა, ხალხმა ეს იცოდა, ამიტომაც ზოგი მას აყალბებდა. იმიტაციამ დააკნინა ულბერტის ხმლის მასალის ხარისხი. ხმლის საბოლოო ფორმა პირდაპირ ცეცხლიდან გამოღების შემდეგ ყალიბდება. ულბერტის ყალბი ასლი ორიგინალივით გამოიყურებოდა. შეიძლებოდა ვიკინგს ხელსაყრელ ფასად ულბერტის ყალბი ხმალი შეეძინა ისე, რომ საერთოდ არაფერი ეეჭვა. რომ გავიგოთ რა შედეგებამდე მიიყვანდა ეს ტყუილი მას, ორი ხმლის გამოცდა გადავწყვიტეთ. ერთ-ერთი მათგანი ულბერტის ტექნოლოგიითაა დამზადებული, მეორე არა. კელი შეამოწმებს, რამდენად ბასრია იგი. არ გაგვიმჟღავნებია, რომელი რომელია. ხმლითა და დიდი ძალის ხმევით კელის მხოლოდ მსუბუქი ზიანის მიყენება შეუძლია. იქნება თუ არა მეორე ხმალი უფრო ეფექტური? თუკი ფიქრობთ, რომ ეს ულბერტის ტექნოლოგიით დამზადებულია, მართალი ბრძანდებით. მაგრამ ბრძოლის დროს მოწინააღმდეგის აღჭურვილობა უნდა აკუწოთ. ასე რომ პირველი დარტყმა რკინისკენაა მიმართული. სწორედ ასე მიხვდება ვიკინგი, მისი ხმალი მყარია თუ არა. არა აქვს მნიშვნელობა, კარგია თუ არა ხმალი. ვიკინგი ხმლით ხელში მშვიდად კვდება. ეს იყო მთავარი პირობა სიკვდილის შემდეგ ვალჰალაში, სიკვდილის სამეფოში მოსახვედრად. ბრძოლის ველზე ხმლით ხელში სიკვდილი ყველა მეომრის მიზანი გახლდათ. შემდეგ ნეფერტიტის სილამაზის საიდუმლო. მუზეუმის საიდუმლოებანი. ახალ მუზეუმში არის დარბაზი, რომელიც ყველაზე მეტ დამთვალიერებელს იზიდავს. აქ მხოლოდ ერთი ექსპონატი ინახება, მაგრამ ესეც საკმარისია, რადგან საუბარი ნეფერტიტის ეხება. 3000 წლის წინ ფარაონების ეპოქაში ის ეგვიპტის დედოფალი იყო. დღეს კი ნამდვილი სუპერვარსკვლავია. ჩვეულებრივ ყოველდღიურად 2000-დან 3000-მდე ვიზიტორი ყავს. ახალი მუზეუმის გახსნიდან ერთი წლის განმავლობაში 1 მილიონზე მეტი ადამიანი გვესტუმრა. როგორც ჩანს, ზოგიერთი ნაკლებად დაინტერესებულია ნეფერტიტით. მის შესახებ ალბათ მხოლოდ გზამკვლევიდან გაიგეს. ზოგიერთი კი ცდილობს გაარღვიოს დამცავი მინა და ნეფერტიტის სულში შეიჭრას.
რატომ გახდა ის ასეთი მიმზიდველი? ეს არის მუზეუმის საიდუმლო. გამოძიება ბერლინის გარეუბანში მუზეუმიდან რამდენიმე გაჩერების მოშორებით იწყება. ხვდები შენობაში, სადაც უამრავი თაბაშირის ღმერთია. ზოგიერთი უძველეს არტეფაქტს ჰგავს, თუმცა გარეგნობა ხშირად გვატყუებს. ეს მუზეუმი არ არის, ეს მხატვრების სახელოსნოა. აქ მოვედით, რათა შესაძლოა ადამიანებმა, რომლებიც ნეფერტიტის ბიუსტს ქმნიან, იცოდნენ მისი მიმზიდველობის საიდუმლო. აქ იქმნება რეპროდუქციები მუზეუმის სუვენირების მაღაზიისთვის. მენეჯერ ტომას შელფერის თქმით, წლების მანძილზე ნეფერტიტის ასლის სრულყოფის არაერთი მცდელობა იყო. ამ ნიმუშს, რომელიც 1930-იან წლებშია დამზადებული, ორივე თვალი დახუჭული აქვს. ნეფერტიტის ეს ვარიანტი ორიგინალი ყალიბისგანაა დამზადებული. ამ სტუდიაში მომუშავე მხატვარმა მოგვიანებით ბიუსტს თვალი აღუდგინა, რომელიც აკლდა. ეს კი ბოლო მოდელია, რომელსაც 2009 წლიდან ვიყენებთ. ის თანამედროვე ლაზერული სკანერის მეშვეობითაა დამზადებული. სამ განზომილებიანმა სკანერმა ნეფერტიტის სახის ჩინებული ნაკვთები ყველა დეტალში გამოავლინა. ის სუპერვარსკვლავია, რომელიც ახლო კადრისთვის მზად არის. მაგრამ მეცნიერებამ დაადგინა მისი მიმზიდველობის მიზეზი. არავინ იცის ზუსტად ის რა არის. თუმცა აქვს განსაკუთრებული საიდუმლო, რაც უზომოდ პოპულარულს ხდის. სახელოსნოს მხატვარმა ანეტ შულცმა კი იცის, რა შეა ნეფერტიტის საიდუმლო. ყოველდღიურად იგი ნეფერტიტის განუმეორებელ სახის ნაკვთებს ქმნის. აქ თვალები იქნება. ეს წარბების ხაზია. მნიშვნელოვანია, რომ ისე გამოიყურებოდეს, როგორც ორიგინალი. სხვა შემთხვევაში ნეფერტიტის გამომეტყველება არ გამოგვივა. ანეტი კიდევ ერთი დეტალის, დახვეწილი ხაზების დაფიქსირებას ცდილობს, რომელიც ამტკიცებს, რომ ნეფერტიტი ზრდასრული ქალბატონი გახლდათ. ამ სამუშაოში ყველაზე მეტად მიმზიდველი ის არის, რომ მისი სიძველის კვალისა და ისტორიის იმიტაციას ვქმნი. არის ნეფერტიტის მიმზიდველობის საიდუმლო მის ცხოვრებისეულ გამოცდილებაში. ის არა მხოლოდ ფარაონის მეუღლე, არამედ ნამდვილი დედოფალი გახლდათ. ვიცით, რომ მათ ერთად ეჭირათ ეგვიპტის მართვის სადავეები. ნეფერტიტის მეუღლე დიდებული ფარაონი ეხნატონი იყო. თავისი ძალაუფლების გასამყარებლად ეხნატონმა გამოაცხადა, რომ ყველა ღმერთი ერთადერთი ღვთისანარეკლია, რომელიც პირადად მას ესაუბრებოდა. ეხნატონის გეგმის მთელი იდეა იმაში მდგომარეობდა, რომ ეგვიპტელი ღმერთების პანთეონი ერთი ხილული მზის დისკში, ღმერთ ატონში გააერთიანებინა. იმისათვის, რომ ახალი რელიგია პოპულარული გამხდარიყო, ნეფერტიტიმ სახელი მოიხვეჭა, როგორც დედა, მებრძოლმა და ულამაზესმა ქალმა. იგი ყველას თავს არიდებდა, ამიტომაც გამოცანად რჩებოდა. ვისაც მისი ხილვა ერგო პატივად ირწმუნებოდნენ, რომ უდიდეს შთაბეჭდილებას ახდენდა. ნეფერტიტი იყენებდა სპეციალურ ზეთებს, რის გამოც მისი კანი მზეზებს ყინავდა. ნეფერტიტის გარდაცვალების შემდეგ შურიზიების წყურვილით სავსე ძველი კულტი კვლავ აღდგა. ნეფერტიტისა და ეხნატონის დიადის სახელები სრულად გაქრა. მათ შორის ყველა ოფიციალური დოკუმენტიდან. ნეფერტიტის ისტორია მას უფრო მიმზიდველს ხდის. მაგრამ ამ ოთახში მყოფმა ადამიანებმა ცოტა რამ იციან მის შესახებ. მათ მხოლოდ ნეფერტიტის გარეგნობა ეზიდავთ. ოლივია ზორნი მიცის ამის მიზეზი. მინის ყუთში განათების სისტემა ისეა განლაგებული, რომ ნეფერტიტის მინის თვალებმა სინათლე აირეკლოს. თუ კი მის თვალს გავანათებთ, იქმნება შთაბეჭდილება, რომ პირდაპირ თქვენ გიყურებთ.
თუ დარბაზში მარტო იმყოფებით, განსაკუთრებული გრძნობა გეუფლებათ. ეს დედოფალი მრავალი წლის წინ ცხოვრობდა. აქ კი ისე გამოიყურება, თითქოს ცოცხალი იყოს. ეს არის ნეფერტიტის საიდუმლო. თუ გსურთ, რომ ეს საიდუმლო სახლში წაიღოთ, მიაკითხეს სუვენირების მაღაზიას. თქვენ მას $4,200 შეიძენთ. 3000 წლის შემდეგაც კი ეს სუპერ ვარსკვლავი ძვირად ფასობს. შემდეგ, წმინდა საკურთხევლის საიდუმლო ძალა. მუზეუმის საიდუმლოებანი. ბერლინის კუნძულ მუზეუმი მათთვისაა განკუთვნილი, ვინც წარსულზეა შეყვარებული. მაგრამ წარსული შესაძლოა სახიფათოც აღმოჩნდეს, თუ კი ბოროტებასთან იქნება დაკავშირებული. ამ მინის სახურავის ქვეშ სწორედ ასეთი წარსული ინახება. უძველესი არტეფაქტი იმდენად დიდია, რომ მისთვის განსაკუთრებული შენობის აგება გახდა საჭირო. ის 1865 წელს უძველესი ბერძნული ქალაქის პერგამონის ნანგრევებში გერმანელმა არქეოლოგმა აღმოაჩინა. ეს საკურთხეველი 6-სართულიანი შენობის სიმაღლისა და ფეხბურთის მოედნის ზომის დარბაზს იკავებს. ის ცნობილია, როგორც პერგამონის საკურთხეველი. ეს მონუმენტი პერგამონის მეფეების კულტურული ამბიციების გამოხატულებაა. მათი მიზანი პერგამონის მეორე ათენად ქცევა გახლდათ. მათი ამბიციები საკურთხევლის კედლებზე, კერძოდ, ღმერთების მიერ უძველესი ტიტანების დამარცხების სცენებში აირეკლება. ეს ბარელიეფის ბერძენი ოსტატების მიღწევების მწვერვალია. თავდაპირველი საკურთხეველი მთის მწვერვალზე განათავსეს. სავარაუდოდ, მიზანი მისი ძალაუფლების ცენტრად წარმოჩენა იყო. თიდან არაჩვეულებრივი ხედი იშლებოდა. მონუმენტური კიბიდან მთების ხედი, ხოლო ხმელთაშუა ზღვის მხარეს, რომელიც 30 კილომეტრითაა დაშორებული, პერგამონის ნავსადგური და ქალაქი ელია მოჩანდა. შეგეძლო დაგენახა, როგორ უახლოვდებოდნენ ნავსადგურს გემები. რაშია პერგამონის საკურთხევლის ძალა. ესაა მუზეუმის საიდუმლო. გამოძიებას კიბეზე ასვლით დავიწყებთ. ასვლისას ბედნიერების ამაღელვებელი განცდა გვეუფლება. ქვემოთ თუ ჩაიხედავთ, თავს თითქმის ღმერთი ვიგრძნობთ. მეორე მსოფლიო ომამდე ცოტა ხნით ადრე აქ ერთი ადამიანი იდგა და ზუსტად იგივე განცდა ეუფლებოდა. ის ახალგაზრდა არქიტექტორი გახდა, სახელად ალბერტ შპეერი, ადოლფ ჰიტლერის ერთგული მიმდევარი. 1934 წელს ალბერტ შპეერი პარტიის მთავარ არქიტექტორად დაინიშნა. ჰიტლერმა მას მესამე რაიხის პირველი არქიტექტორი უწოდა. ჰიტლერმა შპეერს ნიურნბერგში პარტიის აქციებისთვის სტადიონის აგება დაავალა. მას გაახსენდა მძაფრი განცდა პერგამონის საკურთხევლის მწვერვალზე, ამიტომაც გადაწყვიტა მოდელად ექცია. პირველ რიგში საფუძვლად პერგამონის საკურთხევლის სიმეტრიული კომპოზიცია აიღო. შემდეგ კი კოლონადებისა და კიბეების კომბინაცია გამოიყენა. იგი კლასიკურ არქიტექტურას დაუბრუნდა და უზარმაზარი ბლოკების გამოყენებით სიძლიერისა და გამძლეობის შთაბეჭდილების მოხდენა განიზრახა. ალბერტ შპეერის მიერ აშენებული სტადიონისგან ეს ნაწილი გადარჩა. პირველ ვერსიაში ტიტანებისა და ღმერთების ფრიზები ფიგურირებდა, თუმცა შემდგომ უარყო. ალბერტ შპეერმა ძველი მოდელი გარდაქმნა. ღმერთების რელიეფზე უარი თქვა. და ნაცვლად თლიანი ზედაპირი გლუვი გახადა, რადგან ნაცისტურ გერმანიაში მხოლოდ ერთი ღმერთი არსებობდა, ფიურერი. აი შედეგიც. ხალხის მოსახებლად მან უზარმაზარი სტრუქტურა შექმნა. ძირითადი აქცენტი შენობის შუა ნაწილზე გააკეთა, რათა
ლიდერობის პრინციპზე გაესვა ხაზი. ეს კი ნაცისტური იდეოლოგიის საკვანძო პოსტულატი გახლდათ. როდესაც ადოლფ ჰიტლერი ამ პოდიუმიდან მრავალ ადამიანს დახურევდა, გამოაცხადა, რომ მესამე რაიხი 1000 წელი იარსებებდა. ჩვენ, როგორც ერთი მთლიანი ოჯახი, ერთად დავიცავთ ჩვენს გერმანიას. ისევე მყარად ვიდგებით, როგორც ეს ქვები ჩვენ ირგვლივ. როდესაც აქ 10000 ადამიანთან ერთად ხარ, განსაკუთრებულ ძალას გრძნობ. ძლიერი და ძლევამოსილიერის ნაწილი ხარ. შპერმა სწორედ ამ ეფექტის გადმოცემა განიზრახა თავისი შენობის არქიტექტურით. შპერმა იცოდა, რაში იყო არქიტექტურის ძალის საიდუმლო, მაგრამ ვერასდროს ეზიარა პერგამონის საკურთხევლის ჭეშმარიტ ძალას. შპერი ფიქრობდა, რომ მუზეუმში არსებული სტრუქტურა ორიგინალის საკურთხეველი იყო, მაგრამ ცდებოდა. სინამდვილეში კიბის უკან ღია ცისქვეშ დიდი, აღმართული პლატფორმა იდგა. შპერმა ისიც არიცოდა, რომ როდესაც საკურთხეველი ააგეს, მთის კომპლექსში ორატორებისთვის განკუთვნილი ამფითეატრი უკვე არსებობდა. მაშ რა იყო საკურთხევლის დანიშნულება? დღეს ისტორიკოსებს სწამთ, რომ ეს შენობა მალევე აშენდა მას შემდეგ, რაც გალებმა ქალაქ შემოუტიეს. მიუხედავად მტრის მრავალრიცხოვანი არმიისა, პერგამონმა გალების დამარცხება მოახერხა. პერგამონის მეფეების გამარჯვებები მსხვერპლშეწირვით აღინიშნებოდა. საკურთხევლის ერთ-ერთი დანიშნულება ზევსისა და ათენასთვის მსხვერპლის შეწირვა გახლდათ. ისინი მადლიერნი იყვნენ, რადგან ღმერთებმა ქალაქი გალებისგან დაიცვეს. სპეციფიკურ ფესტივალებზე მსხვერპლშეწირვა ჩვეული ამბავი გახლდათ. მიაჩნდათ, რომ ერთდროულად 100 ხარი უნდა შეწირულიყო. ასე რომ საკურთხეველი დემაგოგის ზალის სიმბოლო კი არა, ადგილი იყო, სადაც მადლიერი მოქალაქეები იკრიბებოდნენ და ღმერთებს გადარჩენისთვის მადლობას ირავდნენ. ის არა ადამიანის, არამედ სულის ძალაუფლების სიმბოლო გახლდათ. რა უნდა იყოს იმაზე გასაოცარი კონტრასტი, ვიდრე ნაცისტების შემოთავაზებული ტოტალიტარული ტრიბუნაა? მუზეუმის საიდუმლოებან შეიხილავთ, რატომ ფეთქდებოდა უძველესი რელიქვიები. მუზეუმის საიდუმლოებანი. უძველესი არტეფაქტები ბერლინის კუნძულ მუზეუმში ხშირად არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში ხვდება. ჩვეულებრივ ისინი გაწმენდასა და ცოტაოდენ წებოს საჭიროებენ. აი კიდევ რისი აღმოჩენა შეიძლება აქ. ეს საწყობი სავსეა ნამსხვრევებითა და ფრაგმენტებით. 3000 წლისაა და შუა აღმოსავლეთის უდაბნოს ეკუთვნის. ალბათ ფიქრობთ, რომ ისინი ასეთ მდგომარეობაში აღმოაჩინეს. ცდებით. ისინი მიწიდან მთლიანი არტეფაქტების სახით ამოიღეს, თითოეული რამდენიმე ტონას იწონიდა. რატომ არის ეს ნიმუშები ასეთი დანაწევრებული? შესაძლებელია თუ არა მათი კვლავ გამთლიანება? ეს არის ჩვენი მუზეუმის საიდუმლო. ყველაფერი 1899 წლიდან შეძლებული ბერლინელის მაქს ფონ ოპენჰაიმის ისტორიით იწყება. დიპლომატიური პოსტის დაკავების მიზნით კაიროში გაემგზავრა, მაგრამ თავისი სამსახური მალევე მოსწყინდა. როგორც მისმა თანამედროვემ, ლოურენს არაბმა, მაქსმა შეიყვარა არაბული კულტურა და უძველესი რელიკვიების აღმოჩენაზე ოცნებობდა. სირიაში მდინარე ხაბურზე სახიფათო ექსპედიცია წამოიწყო. ბედუინებისგან საოცარი ისტორიები მოისმინა უდაბნოს ქვიშაში ჩამალული მონოლითების შესახებ. მათ სურდა, რომ ეს ამბები დაეჯერებინა. ტელ ჰალაფის მთაზე ამრწმენის გამო დაჯილდოვდა. მან უცნაური ქვის ქანდაკება აღმოაჩინა. ნახევრად ადამიანისა და ნახევრად არაადამიანისა. მაქსის გუნდი მრავალი წელი აწარმოებდა არქეოლოგიურ გათხრებს. აღმოაჩინეს 30 სრული ქანდაკება, რაც ბიბლიური ხალხის, არამეელების არსებობას ადასტურებს.
მისი ახალი ოცნება არამეელი ღმერთების მსოფლიოსთვის ჩვენება გახდა. 1930 წელს მაქსი ბერლინში დაბრუნდა. დარწმუნებული იყო, რომ მისი განძის გამო მუზეუმებს შორის ბრძოლა გაჩაღდებოდა. ასეც რომ ყოფილიყო, დღეს ეს ფრაგმენტები საწყობში არ იქნებოდა განთავსებული. მუზეუმების ბიუჯეტი სხვა ექსპონატებზე იყო გათვლილი. მაქსისთვის მათი კარი დაიხურა. ამიტომაც ყოფილი რკინის სამქრო კერძო მუზეუმად გადააკეთა. თქვენ წინაშე მდებარე ტახტზე ტელ ჰალაფის დიადი ქალღმერთია, რომელმაც თავისი ქვის ხიმილი 5000 წლის მანძილზე შეინარჩუნა. მოხარული ვიქნები თუ კი ოდესმე პირადად დაგათვალიერებინებთ ჩემს ტელ ჰალაფის მუზეუმს ბერლინში. მაგრამ შემდეგ მეორე მსოფლიო ომი დაიწყო. 1943 წლის ნოემბრის ერთღამეს მოკავშირეებმა ბერლინ შეუტიეს და ტელ ჰალაფის მუზეუმს თავს დაესხნენ. გასაოცარია, რომ ქვის ქანდაკებებმა აფეთქებას გაუძლეს. როდესაც ხის იატაკს ცეცხლი წაეკიდა, ამ ჯოჯოხეთმა ქანდაკებებს ვერაფერი დააკლო. როდესაც ცეცხლის ჩაქრობა დაიწყეს, ცივი წყლისა და ცხელი ქვის კონტაქტის შედეგად ეს ქანდაკებები აფეთქდა. უძველესი არამეული განძი და რელიქვიებზე მონადირის ოცნება თითქმის ფერფლად იქცა. 1946 წელს მაქსმა გარდაცვალებამდე დაწერა, რა არაჩვეულებრივი იქნებოდა ყველა ფრაგმენტის გაერთიანება, რომ შეიძლებოდეს. თუმცა ეს არაადამიანურ ნებისყოფას მოითხოვს. 2001 წელს მსოფლიოს რამდენიმე საუკეთესო რესტავრატორმა გადაწყვიტა შეუძლებელი ეცადათ. ეს თავსატეხი საწყობას გავს, თუმცა ზუსტად არ იცი, არის თუ არა ყველა ნაწილი ყუთში. პროფესორი ნადია ქოლიდისი პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელია. როდესაც ამ პროექტზე მუშაობა დაიწყეთ, ზუსტად არ ვიცოდით, რამდენი ფრაგმენტი გადარჩა 1944 წელს. უმეტესი მათგანი ყუთებში იყო განთავსებული. ამიტომაც ისინი სპეციალურ პალეტებზე ამოვალაგეთ. ყველაზე რთული პირველი წელი იყო. ფრაგმენტები უნდა ამოგველაგებინა და საიდენტიფიკაციო პროცესი დაგვეწყო. საბედნიეროდ, სანამ ქანდაკებები ნაწილებად დაიშლებოდა, მაქსმა მათ სურათები გადაუღო. ფოტოსურათები კი ხანძარს გადაურჩა. ცალხელში სურათი გვიჭირავს, მეორეში კი ფრაგმენტი. მათ ერთმანეთს ვადარებთ და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ლომის ან ძულომის ქანდაკების ფრაგმენტია. მაგრამ ხანდახან ფოტოებიც არ არის საკმარისი. ხანდახან გვხვდება ფრაგმენტი, რომლის იდენტიფიცირებაც ძალზე რთულია. ვფიქრობ, ის კონკრეტულ ქანდაკებას შეესაბამება და ცდილობ. როდესაც გარკვეული ფრაგმენტები თან ხვდება, მათ შესაერთებლად ხანდახან სპეციალური საშუალებებია საჭირო. ზოგიერთი უძველესი ქანდაკება გასაერთიანებლად სპეციალურ რბოსა და ცემენტს მოითხოვს. არის ფრაგმენტები, რომელიც ტონაზე მეტსი წონის. ზოგიერთი კი დაახლოებით ფრჩხილის ზომისაა. თავსატეხის ნაწილები თანდათან თავის ადგილს უბრუნდებოდა. 9 წლის გულმოდგინე შრომის შემდეგ რესტავრატორთა გუნდმა ქანდაკებები საჯარო გალერეაში განათავსა. დღეს მნახველებს კვლავ შეუძლიათ უძველესი არამეელი ღვთაებების ხილვა. მართალია, მაქს ვონი ამ ამბავს ვერ მოესწრო, მაგრამ ზოგჯერ ნადია გძნობს, რომ ის აქ არის. აქ მუშაობისას მრავალი წელია ვფიქრობდა მჯერა, რომ მაქს ვონ ოპენჰეიმი ზეციდან გვაკვირდება და აინტერესებს, რას ვაკეთებთ აქ. თითქოს გვეხმარება. ეს რაღაც ინტუიციის მსგავსი განცდაა. დიახ. მაგრამ ეს ტელევიზიისთვის არ არის. მუზეუმი ამ გამოფენას ტელ ჰალაფის გადარჩენილ ღმერთებს უწოდებს. მაქს ვონ ოპენჰეიმის ოცნება მასთან ერთად გადარჩა. მუზეუმის საიდუმლოებან შეიხილავთ უძველესი ჯადოქრის ოქროს კუბი.
მუზეუმის საიდუმლო ევანი. ბერლინის ახალი მუზეუმის ერთ-ერთი დარბაზი ოქროსგან დამზადებული არტეფაქტისთვისაა განკუთვნილი. ის ძალიან ჰგავს ჯადოქრის წაგრძელებულ ქუდს ზღაპრული ქვეყნიდან. ქალაქის მეორე მხარეს ეს ადამიანი ცხოვრობს. Манфред Байяшевски. Манфредს ათასობით ფუტკარი ხავს. ამას ოქროს ქუდთან განსაკუთრებული რამ აკავშირებს. სწორედ ეს კავშირია ჩვენი მუზეუმის საიდუმლო. ეს ქუდი საიუველირო ხელოვნების ნიმუშია. მისმა კომპლექსურობამ ისტორიკოსებს აფიქრებინა, რომ ის შუა საუკუნეებშია შექმნილი. მაგრამ მეცნიერებმა დათარიღების მეთოდოლოგიის გამოყენებით დაამტკიცეს, რომ ის 3000 წლის წინ ბრინჯაოს ხანაშია დამზადებული. ბრინჯაოს ხანაში ადამიანები მარტივად არ ცხოვრობდნენ. მათი ცოდნისა და უნარების გათვალისწინებით ასეთი ნივთის შექმნაზე დროის დახარჯვა უზარმაზარი გამოწვევა იქნებოდა. რატომ გადაწყვიტეს გაჭირვებულმა ადამიანებმა მსგავსი ექსტრავაგანტული ნივთის შექმნა? ისტორიკოსები ათწლეულების მანძილზე ეძებენ ამ კითხვაზე პასუხს. პროფესორმა უილფრიდ მენგინმა ამ ამოცანის ამოხსნა დაისახა მიზნად. გადავწყვიტე ოქროს ქუდის ორნამენტები გამეშიფრა და გამერკვია, თუ რას ნიშნავს თითოეული მათგანი, რა დანიშნულება ჰქონდა მას უძველეს დროში. ჩემთვის ეს ჰობად და გარკვეული თვალსაზრისით აკვიატებულ იდეადაც კი იქცა. მენგინი ირწმუნება, რომ წრეებისა და წერტილების განმეორებული ნიმუშები მხოლოდ დეკორაცია არ არის. ის რიცხვებთან უნდა იყოს დაკავშირებული, მაგრამ ვერ ხსნის როგორ. ერთ ღამეს გამეღვიძა და ვითვლიდი, რიცხვებს ერთმანეთს ვუმატებდი. 70-75 არაფერს ნიშნავს, მაგრამ 365, 177 და ასე შემდეგ. და ბოლოს დადგა ჭეშმარიტების მომენტიც. მან წკრივების რაოდენობა და თითოეული სიმბოლოს ირგვლივ არსებული წრეები დაითვალა და აღმოაჩინა ორი მნიშვნელოვანი რიცხვი: 365 და 354. ყველაფერი გასაგები გახდა. ერთი მზის წელიწადია, მეორე კი მთვარის. პროფესორმა მენგინმა აღმოაჩინა, რომ ოქროს ქუდი კალენდრის მსგავსი სისტემაა. ორნამენტებით გამოსახულია მზისა და მთვარის 19 წლიანი ციკლი. მაგრამ პროფესორმა მენგინმა ამ თავსატეხის მხოლოდ ნაწილი ამოხსნა. მან იცოდა სიმბოლოთა მნიშვნელობა, მაგრამ რატომ იყო მზისა და მთვარის ციკლი ისეთი მნიშვნელოვანი ბრინჯაოს ხანის ადამიანისთვის, რომ ოქროს ქუდზე მისი გამოსახვისთვის ასე იშრომეს? პასუხის მისაღებად მანფრედსა და მის ფუტკრებს დაუბრუნდით, რადგან ის მათი პროდუქტიულობისა და ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად ბრინჯაოს ხანის ტექნოლოგიას იყენებს. შეგიძლიათ აკოცოთ კიდეც. ყოველდღიურად მანფრედი მზისა და მთვარის ციკლების მიხედვით გეგმავს თავის სამუშაოს. სცენარების მსგავსად ფუტკრებიც მზისა და მთვარის კალენდარზე არიან დამოკიდებულნი. მათი შრომის უნარიანობა კალენდრის ცვლილების მიხედვით შესამჩნევად განსხვავებულია. მზის ციკლის ერთ დღესაც კი დიდი მნიშვნელობა აქვს თაფლის წარმოებისთვის. ზაფხულის ბუნეობისას ფუტკრების რაოდენობა თავის მაქსიმუმს აღწევს. ფუტკრების მაქსიმალური რაოდენობა თაფლის მაქსიმალური რაოდენობის ტოლფასია. ზოგიერთ კულტურაში ზაფხულის ბუნეობის შემდეგ თაფლიან მთვარეს უწოდებდნენ, რადგან ეს საუკეთესო დროა თაფლის ასაღებად. დღეს მრავალი ფერმერი მზისა და მთვარის თანამედროვე კალენდარს ეყრდნობა, როდის დათესონ ან მომკან. მენგინი ფიქრობს, რომ ბრინჯაოს ხანის ადამიანის იმავე ინფორმაციას ფლობდა მზისა და მთვარის ციკლებზე დაკვირვებით. შემდეგ ეს ინფორმაცია ოქროს ქუდზე გადმოიტანა. მათ საზოგადოებაში არსებობდა განსაკუთრებული ადამიანი, რომელიც ამ ოქროს ქუდს ფლობდა. შეიძლება ითქვას, რომ ის მაგი იყო, რომელიც თავის ხალხს სასარგებლო ინფორმაციას აწვდიდა.
ფლობდა საიდუმლო ცოდნას, რომელიც რიგით ადამიანს აზრად არ მოუვიდოდა თავში. ასე რომ, შეგვიძლია ვთქვათ, ეს ნამდვილად ჯადოქრის ქუდი იყო. მუზეუმები საიდუმლოებან შეიხილავთ, რატომ ზრუნავდა ჰიტლერს თანამედროვე ხელოვნების შედევრები. მუზეუმის საიდუმლოებანი. კუნძულ მუზეუმზე, ახალ მუზეუმში, უძველესი განძი ინახება. თითოეულ დარბაზში წარმოდგენილი არტეფაქტები, რომელმაც ათასობით წელს გაუძლო. მაგრამ არსებობს გამონაკლისი. არც თუ დიდი ხნის წინ მუზეუმიდან კილომეტრის მოშორებით ახალი მეტროსადგურის მშენებლობა დაიწყო. ერდილით მშენებლობის თანამშრომელმა ჰენდრიკ შოლცმა უცნაური რამ შეამჩნია. სკულპტურა დავინახე. მისი თავი ოდნავ დაზიანებული გახლდათ, მაგრამ მივხვდი, რომ ეს რაღაც განსაკუთრებული იყო. რამდენიმე დღეში ტერიტორია არქეოლოგიური კვლევის ობიექტი გახდა. აღმოჩენა უძველესი არტეფაქტი კი არა, თანამედროვე ხელოვნების მნიშვნელოვანი განძია. დღეს ეს ქანდაკებები ახალ მუზეუმშია განთავსებული. 11 განსაცვიფრებელი სკულპტურა მეოცე საუკუნის ევროპელი ხელოვანების შექმნილია. რატომ აღმოჩნდნენ ისინი მიწის ქვეშ? რატომ არიან განთავსებულნი უძველესი ისტორიის მუზეუმში? ეს მუზეუმის საიდუმლოა. ჩვენი ისტორია 1937 წლიდან იწყება, როცა ნაცისტებმა თანამედროვე ხელოვნების კონფისკაცია გადაწყვიტეს, რადგან ჰიტლერმა დეგენერატული უწოდა. მათ მოიარეს გერმანიის ყველა მუზეუმი და კოლექციონერი, რათა ხელოვნების ეს ნიმუშები წაეღოთ. ჰიტლერის ფსიქიკურად არაჯანსაღი წარმოდგენით თანამედროვე ხელოვნება ებრაელების მიერ შექმნილი ბოროტება იყო. მისი განკარგულებით ნაცისტმა პროპაგანდისტებმა მოაწყვეს გამოფენა სახელწოდებით დეგენერატული ხელოვნება. მორჩილ გერმანელ მოქალაქეებს ეს ნიმუშები სასაცილოდ უნდა აეგდოთ. გერმანელი ხალხის სიძულვილის გრძნობით გაერთიანება ჰიტლერის გეგმის ნაწილი გახლდათ. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო თანამედროვე ხელოვნების პატივცემული ოსტატების ქმნილებები. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი მათგანის ავტორი ებრაელი იყო, პროპაგანდისტებმა მათი ნამუშევრები გამოფინეს. ოტო ფროინდლიხის ეს ქანდაკება გამოფენის კატალოგის ყდაზია. ნაცისტებს ორი მიზანი ჰქონდათ: მოეწყოთ პროპაგანდული გამოფენა და უცხოური ვალიუტის მიღების მიზნით ნიმუშები საზღვარგარეთ გაეყიდათ. 1942 წელს, როდესაც გამოფენები დასრულდა, მრავალი ნივთი დაბრუნდა ბერლინში. აქ კიდევ ბევრი ნიმუში იყო დაგროვილი, რომლის გაყიდვაც წლების მანძილზე ვერ მოხერხდა. მაგრამ ომის შემდგომ არავინ იცოდა, სად გაქრა დეგენერატული ხელოვნების ნიმუშები. ეს კარგი კითხვა იყო ხელოვნების ისტორიკოსთათვის. რა შემთხვა ამ ნიმუშებს? ცოტა ხნის წინ ნაცისტური პროპაგანდის სამინისტროს ომის პერიოდის წერილში მკვლევარმა მინიშნება აღმოაჩინა. წერილის მიხედვით, ეს ობიექტები გამოფენიდან შტუტგარტში, კიონიგშტრასეს 50-ე ქუჩაზე უნდა დაებრუნებინათ. ეს ძალზე მნიშვნელოვანი წერილია. ის ამტკიცებს, რომ ეს სახლი ოფიციალურ საწყობად გამოიყენებოდა. 1944 წელს მოკავშირეებმა კიონიგშტრასეს ქუჩა ცეცხლოვანი შტორმით აიღეს. მრავალი ადამიანი დაიღუპა, თითქმის ყველა შენობა დაინგრა. გარდა ბერლინის მერიის შენობისა. სწორედ ამიტომ 11 ქანდაკება 66 წელი ელოდა ამ აღმოჩენას. არქეოლოგები თვლიან, რომ ნახატებიც იპოვეს, მაგრამ ფერფლად ქცეული. ახლა უკვე ვიცით, თუ როგორ აღმოჩნდა თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები მიწის ქვეშ. მაგრამ როგორ აღმოჩნდა ისინი უძველესი ისტორიის მუზეუმში?
მუზეუმის გერმანელ ვიზიტორებს შორეულ წარსულში მოგზაურობა უახლესი მძიმე წარსულის დავიწყებაში ეხმარება. პროფესორ უემ ჰოფის სერწმენით მუზეუმი პირიქით ამას უნდა ახსენებდეს. ეს ქანდაკება ძალიან დაიწვა ხანძრის დროს. მასზე საკმაოდ სპეციფიკური ნიშანი ჩანს. ეს ომისა და ისტორიის მიერ დასმული დაღია. ყველა ამ ობიექტმა გარკვეული ტრანსფორმაცია განიცადა. ეს მხოლოდ ხელოვნების ნიმუშები არ არის. ესენი გერმანიის ისტორიის ყველაზე ბნელ პერიოდზე მიგვითითებენ. ამ ნამუშევრებში მათი შემქმნელების ხსოვნაც ინახება. ზოგიერთი მათგანი ომის დროს გაუჩინარდა, ზოგიერთი ლტოლვილი გახდა, ხოლო ებრაელი მხატვრები საკონცენტრაციო ბანაკებში დაიღუპნენ. ხედავთ მის თავს, გატეხილია. ის ოტო ფროინდლიხის ძალიან მნიშვნელოვანი ქმნილებაა. მისი ნამუშევრების უმეტესობა ნაცისტების დროს განადგურდა. მაიდანეკის საკონცენტრაციო ბანაკში მოკლეს. თუ კი ოტო ფროინდლიხის ფოტოს დავაკვირდებით, ნათელი ხდება, რომ ეს ქანდაკება მისი ავტოპორტრეტია. მუზეუმი უბრალო კუნძული არ არის, არამედ წარსულისკენ მიმავალი ხიდია. რამდენი ამოცანაც უნდა ამოხსნათ, კიდევ უფრო მეტი რჩება ამოუხსნელი. საიდუმლოებები, რომლის დავიწყებასაც ბევრი ცდილობს, ან რომელიც გვინდა სამუდამოდ გვახსოვდეს. ისინი აქ არიან თვალწინ ბერლინის კუნძულის მუზეუმებში. ახმოვანებდნენ მერაბ შარიქაძე, მაია გოგოჩაშვილი და სოსო ხვედელიძე. გახმოვანების რეჟისორი მაია ჩართოლანი. გახმოვანებულია საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ.